მოგესალმებით, მეგობრებო. მოკლედ გამოვჩნდი და ანუ გადავხედე წერილებს, რაც იყო მოწერილი, რაც იყო დოკუმენტირებული და საბოლოოდ გადავწყვიტე, რომ დავხატოთ ეკლესია, იმიტომ რომ ნუ ერთმა გოგონა ძალიან გულით მთხოვა. და ვფიქრობ, რომ არის საკმაოდ საინტერესო დასახატათ თემა, ქართველები ვართ, ქრისტიანები ვართ და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეკლესიის დახატვა ნუ მაინც უნდა შეელოს ადამიანს. ეხლა სანამ გავაკეთებდი ლაივს მანამდე, მანამდე ვიფიქრე რა ვარიანტი შემომეთავაზებინა, იმიტომ რომ კონსტრუქციულად შეიძლება ანუ დამწებებისთვის იყოს ცოტა რთული ასაგები, იმიტომ რომ ვინც არ იცის დაუშვათ პროპორციები, ცოტა გაუჭირდეს დაინგრეს, მაგრამ საბოლოოდ მოკლედ ну შევარჩი არც ისეთი რთული, ну ესო ფიქრობ და მე მგონი არ გაგიჭირდებათ რაღაც ვარიანტებიც მქონდა. არ ვაკეთებ დღეს ძალიან ბავშვს, ანუ შემიძლია რომ დავშოთ 5-6 ასაკის ასაკზე გათვლილი ეკლესია დავხატო, მაგრამ არ ვხატავ, მაშინ ცოტა ასე ვთქვათ დიდურს დავხატავ და ვეცდები რაც შეიძლება მარტივად დავხატო. შემოგთავაზეთ გერგეთის სამებას და მოკეთ ეხლა გადავატრიალებ ეკრანს და დავიწყოთ ამის დახატვა და ნახოთ რა გამოვა. ისე მოსატყოფნაში ვარ, სულიად კამერას კარგად და აი ეს. ცოტა ვეცდები რომ ახლოს მივიდე. ისე ცოტა თვალწო გაიქნება. აი ეს. მოკეთ შენიერია, მე მგონი კარგად ჩანს, ხო რა სიტყვით ცოტა კიდე ხარ. არა, ესე თუ ძალიან ავწო, მე უკვე მე ვეღარ წავიკითხავ კომენტარებს, ნუ აი ეს. რაღაცას მოახერხებ. მოკეთ ეს. ვაი. დავიწყეთ, მოემზადეთ თათია, როგორ ახარ თათია. რაღაცა შეინახეთ, ბოლო დროს აღარ გამოჩენილა და აღარ ხატავ თუ რაშრევი გოგონი. ეს. ნუ ამაზე შორს აღარ ვაყენებ, მაგრამ დავიწყეთ. აი მქონდა რაღაც მონახაზები გავაკეთე რამოდენიმე ვარიანტის, როგორც გითხარით. და საბოლოო ჯამში ცუდია რომ ფერები არ ჩანს, იმიტომ პალიტრა ყოველთვის კარგია ხოლმე, რომ ჩანს, ნუ იქნებ მაინც გამოვაჩინო რაღაცნაირად პალიტრა, იმიტომ რომ როგურევ ამ ფერებს ვფიქრობ, რომ საინტერესო არის რა. აი ეს. ეს ფიქრობ, უკეთესია, მე მგონი. აი ეს უფრო უკეთესია. აი რაღაცნაირი მოკეთე. ამ ბოლო დროს ძალიან ბევრს აქვს ესეთი საშლელი და რაღაცა ძალიან აგურია. მოკეთ დავიწყებ ფანქრით დავიწყებ, იმიტომ რომ რადგანაც მაინც კონსტრუქციულად კარგად არის, როგორ ხარ თავს გადევნებ ხოლმე, ბოლოს შემოდგომა დავხატე, ხო რაღაც რატო ვერ ნახულობ მე კომენტარს, რაღაც ვიცი, ვერ ნახულობ მეც. რაღაც ვეღარ ვიცლი. ა, არავის, მოიცლი. მოკეთ დავიწყოთ თით. ისე რაღაცა ვეცდები, რაც შეიძლება ისე მარტივად გავაკეთო, რომ კონსტრუქციულად არ იყოს ძალიან რთული. აი ჩემ ნახავს დავიდეთ და ვიხმოვანელებ ჩემ ნახავზით, ასე ვთქვათ, შეგიძლიათ რომ აი ყოველთვის დიდ, ანუ დიდ ფორმატს ამდახატოთ, აი ესეთ ჩანახატები გააკეთოთ. და შემდეგ ჩახატები დაიხმარიოთ, რა თქმა უნდა, ეს ერთხული არ არის. ეხლა ვცდილობ ანუ მარტივად როგორ გავაკეთო და ნუ იმედია აი ძალიან დიდი ის არის ნამდვილად რა, მოკლედ საშლელი და საშლელი უნდა იყოს ყოველთვის გადაჭრილი სამკუთხედი წვეტი რო ქონდეს, რო უფრო მარტო ეხა იმავეთათ აი სანამ ამეთ წავშლი, მაგრამ ვეღარ მოვასწარი გადაჭრა, ამას კი აქვს რაღაცნაირი წვეტები, მაგრამ მაინც. ესე. და ძალიან ბევრი ნამუშევრებს ღებულობ საკმაოდ. და მიხარია, რომ ხატავთ, ვინც ხატავს, ვინც ვერ იცლის, არა უშავს, ხო ჩანს, რასაც ხატავ. უცებად დახატავთ, ვინც არის ვერ იცლით, ასე რომ გული არ დაგწყდეთ. ესე. მარტივი კონსტრუქციას ვეცდები, რომ ავაგო. მე პირდაპირ დავიწყებთ ფერებში, როგორც კი დავხატო მუსკის ხმა, ხო არა ჯერბებს ჩემ ხმას. ესე. აი
ესე კონსტრუქციულად შეგიძლიათ რა ეხა მე ამას რთულად არ ახსნი მარტივად ვეცდები რომ რაღაცნაირად ხა ეს პერსპექტივები უკვე ცალკე რთული უფრო რთული საკითხია არის უფრო ამაზე მარტივი დასახატებიც მაგრამ ну ещё беру ам этапზე დავხატოთ ესეთი ესეთი стили, ასე ვთქვათ. Все, вот амас. Ну, ეს ფაზე ძალიან ლამაზი არის, ვინც ხართ ნამყოფი. აი ულამაზესი არის ნამდვილად ადგილზე ფანქარს მაქსიმალურად ვაჭერ რომ რაც შეიძლება კარგად გამოჩნდეს რა ხატავ ამიტომ ზოგადად ესე ხატვის დროს ესე ძალიან თქვენ უნდა აჭერთ ხოლმე ფანქარს აი ბავშვებს უეუბნები რომ ძალიან ფანქარს არ დააჭირონ ამიტომ რომ მე შეიძლება გახდეს წასაშლელი და ამიტომ გაფუჭდება უბრალოდ ამდენი შტისგან მე ფორმატი აი ბუძგლება. ესე. ესე. ნუ აქ უკვე დაანჩენს ფერითაც მოვაგვარებთ. ესე. ნუ აქ გალავანიც არის, მაგრამ ნუ ჩავხატოთ პრინციპში ეს გალავანიც, რომ რა დონეზე შეიძლება რომ დაიხატოს წინ აქვს ესეთი გალავანი. აა ცოტა დავწიოთ ეს. ანუ უნდა კარგად გაზომოთ ყოველთვის რა რასთან არის ახლოს. რო უფრო სწორე გამოვიდეს, სწორედ. რაღაცა ესეთი გალავანი არის. და უკვე აქ ვაქვს მე ჩვენ უკვე მეორე. ისე. ისე და ამასაც ისე ესეთი ფანჯრები არკა უფრო სწორად ძალიან ლამაზი არის და ვინ შეძლებთ რომ მოხვდეთ ძალიან კარგი იქნება ადგილდან თუ გააკეთებთ ჩანახატებს ძალიან დაგეხმარებათ ესე აქიდან აი აქ მოდის უკვე გზა. ესე. Ну, расაც დავხატოთ, აი თან რაღაცა ბავშვებისთვის აშკარად რთული გამოვიდა. Ну, აქ არის კიდე ნაგებობები, მაგრამ ახლა ამას ამას უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოასრებ და უბრალოდ უკან გავაკეთოთ ცალკე ფონი მთის, რომ ძართულია. ამდენი. აა მოკლედ ეს ფუნჯი ჭუჭყიანი იყო თუ რა არის? აი, არ შეიძლება ჭუჭყიანი ფუნჯების შენახვა. დავფაროთ უკან მოკლედ სივრცე. არ შეგეშინეთ თუ გადაულით, შეგიძლიათ ყოველთვის მე შეასწოროთ ფუნჯით. და უკან ანუ გერგეთ სამბას აქვს ესეც მთები, ამიტომ აი ეს უბრალოდ კონტურს შემოავლებთ. მთებს თავისი დამახასიათებელი მოხაზულობით უნდა დახატვა, როგორიც არის რეალურად, ანუ თავისი ფორმები გააჩნია, რა თქმა უნდა. ანუ ესე უბრალოდ რო დაფარული იყოს ესე არ არის, მაგრამ ნუ რაღაცაა, მაინც შედარებით მარტივად დავფარავ რა. როში არ იყოს მოსაწყენი და თქვენ მე უკვე შეგიძლიათ უფრო დახვეწოთ. ისე. ფერებსაც რა მგონი ხედავთ ხო რას ურევ? საკმაოდ საინტერესო დასახატია. და ულამაზესი სანახაობა, აი ნამდვილად დამეთახოვით. ეს რა ფერია? რომელი თათია? ეს რაც მივიღე ახლა, ეს იცი როგორ არის? იასამინის ფერს შეურიე ოხრა და ანუ რაღაცა უფრო
ისეთი უფრო ხარშაურია კი, ანუ ხატვის დროს ზოგადად ფერებს რაც ავიღებ, ზოგჯერ მიჭერს ხოლმე თქვა კონკრეტულად რა ფერი შეურია, იმიტომ რომ ანუ იმდენად რაღაც უცებ რაღაცენ შეურია, მაგრამ ხა ამ ეტაპზე ზუსტად ვიცი, რომ ეს არის ოხრანარევი იასამისფერი. თებს ესე თავისი სივრცეები ჭირდება. და უცებ დავხაროთ. ანუ ეს ზოგი ისეთი ტონია, ნამდვილად რომ ეცდები მაქსიმალურად რომ მოახერხო თქვა. რატონია. ანუ აქ არის მწვანე და ყავისფერი შეურიე. ძალიან საინტერესო ფერებს გქმნი. ხო. სხვა შორის ერთ-ერთმა ფავორიტმა მხატვარმა, რომელიც ძალიან მიყვარს და ვაფასებ. სწორედ ეგ მითხრა და ჩემ სიმხემ მნიშვნელობა ქონდა მის აზრს, რომ ძალიან გამიხარდა. ეხლა უკან აქ მე აღარ დავწვრილმანდები აი მონაკვეთში და ვეცდები რომ უბრალოდ შორს წავიყვანო და სივრცე შევქმნი. აღარ დავწვრილმანდები და უფრო შორს წავიყვან. ესე მოკეთ კამერა მიწყობს ხელს, აღარ გაითიშება როგორც იქნა სასურველი კამერა, აღარ გამაწვალებს და მაქვს სასურველი კამერა. აი თეთრი გამითავდა და ვწვალობ, გვერდზე მინდოს არადა, მაგრამ დასხმასაც გონდა თავისი შნო. ესე ეკაც ჭირდება და სხვა ჭერს მე ერთ კარგ ხრიკს გასწავლეთ, შეგიძლიათ რომ გვაში საღებავებს ისე უნდა გადაუსვათ ლაქი ბზინოს, მე ერთად გავაკეთოთ. ისე აქაც უბრალოდ ეხა დავფარავ ისე, ანუ უფრო როგორც ხედავთ გადაჭიმული მაქვს მაგიდაზე აი ეს პარკი, რითიც ვიცავ მაგიდას თასვისგან. ესე მოკეთ ცოტა უფრო ვცდილობ მეტი ჩქარა აღარ გამომდის რა, გადავიდე უშუალოდ ეკლესიამდე. აი ესე დავფარე. ნუ რაღაცა მთების ნიჭი აქვს უკვე, შევიტან. ანუ აქ რაღაცა უკან ცოტა ასე ვთქვათ მთებზე რო არის სიმწვანეები. ესე შევიტან. წინ შევქმნი ახლა მწვანეს. ესე. აქაც ანუ გავანათებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მზე არის. მოკლედ კი არის ხშირად მოღრუბლობა, მაგრამ ზის ხილები როდესაც ხდება ძალიან ნათელი მზე არის მოკლედ ამის თქმა მინდა. მოკლედ როგორ ბორძიკოვ ამ ხატვის დროს. ესე ესე მაქსიმალურად დავფარო. ქვემოთ რა თქმა უნდა ვიცით რომ უნდა იყოს უფრო მუქი. ესე ეს დავფარეთ უკვე და ეხა გადავალ მალე უკვე უშუალოდ ეკლესიაზე, რაც არის დღევანდელი გაკვეთილი სამოცანა. ალსაფეთკი არა მაქვს. ნუ რაღაცნაირად უნდა გავიდე სალფეტკის გარეშე.
აიქ დამრჩათ სუდად. ესე. ეხა გადავალ ეკლესიაზე. ანიშ შიომღვიმის მამათა მონასტერი თუ მას თუ ხარ ამყოფი სულსად ლამაზი კი არ ნაყოფი და იმართლანდი რაც ძალიან ლამაზი არ მაგრამ ეს რაღაცა გერგეთი მიყვარს მე რაღაც საოცრად რა ირა გავაკეთო ის ძალიან მიყვარს რა აუ რა კაი ეს გადაკრული მომ შემიძლია თავის ხოთ გავაკეთო ფუნჯები თავიწყოთ ახლა ეკლესიის დახატვა ანუ ოხრა გჭირდება აუცილებლად ამ შემთხვევაში თავიდან უბრალოდ დავფარავ ესე ყველაფერს მაქსიმუკა შევიტანთ მე უკვე აკ ყვაკ ცოტა მოწითალო ესე სხვაჩა შეიძლება შემღვიმის მონასტრის დახატვაც მერე თუ გეკნებათ სურვილი რომ უფრო მარტივი ეკლესია დავხატო, ანუ უფრო პატარა გოჭებისთვის დასახატოთ მარტივი, დამი კომენტარით და აუცილებლად დავხატო უფრო მარტივს, ანუ რაღაც ისეთი მარტივ კონსტრუქციულს, რომ შეძლებთ ბავშვობა თქვენს დახატოთ. თუმცა ესეც არ არის ხა რაღაცა ისეთი რთული დასახატი, რა ინანდილოთ არ არის რთული დასახატი, რა. მე ცოტა ციტელს შევიტან ფოთაში, იმიტომ რომ რადგანაც აგურის აკებობარი უფრო ტონალობაში ხა მე აგურებს ათთავს ხატოს ვერ და არ დავუწებ. ნერვები არ მეყოფა. ისაც გეყოფათ, შეგიძლიათ. მაგრამ ანუ ესეთ გამთლიანებული ტონები, ტონები უფრო მირჩევნია ყოველთვის. აკუცმაცებულ და შრალ ნამუშევრებს და ზოგადად უნდა გითხრათ, რომ ნახატი არ უნდა იყოს ფოტოგრაფია. ფოტოგრაფია უკვე არსებობს, მე მას ბევრჯერ ვამბობ და ისე ვიტყვი ყოველთვის, რომ კაი ნამუშევარი უნდა იყოს ფერწერა, უნდა იყოს ხატრობა და იქ არ უნდა იგრძნობოდეს ფოტოგრაფია, იმიტომ რომ ფოტოაპარატის რაც გვაქვს და ნახატი, როდესაც ცდილობთ რომ ფოტოგრაფირებული იყოს, გამოდის ძალიან მშრალი. თუ არ და მაგასთან უნდა ძალიან თავისი ცოდნა, რომელიც ძალიან რთულიც არის და მაგათ, რა ვიცი. მე მიჩვენე ყოველთვის ფერწერული ნამუშევრები და უფრო ხატული, ასე ვთქვათ. აი ესე. ეხა გავაკეთოთ გალავანი, მაგრამ გალავანამდე ერთ ცოტა მოძრავი დავუდოთ. ანუ რადგან შუქი ეცემა ცანი მხრიდან, ანუ ეს გალავანი აქ იქნება უფრო ესე მუქი. აქ უკვე კი გაღიავდება და ანუ რაღაცა ესე გავაკეთებ. აქ ყოთანათან გაღიავდება, აქ იყოს მუქი ესე. ამდენამდე და ხო, აქ ამას მე გავუკეთებ რა კონტურებს. ესე. აუ. გეხოთ ეს სალფეტკი მე რა. აი ფუნჯი თუ არ გავამშრალე, ის არაფერი არ გამოვა. შენ გაიხარე. გამშალო ფუნჯი და პრინციპი ცოტა გადამჭა. ანუ აი აქ ერთი მონაკვეთი მინდა რომ სიღრმე შევიტანო. ესე. აა ახლა შევქმნი უკვე. აი ცისფერი თეთრი და შავით შევქმნი რაღაცნაირ ნაცრისფერს. ისეთი რომ ფონში ძალიან არ აიჭრას, მაგრამ მე შევძებო გამოვყო ფონისგან უკვე დავული კიდევ ესე, თუმცა ჯერ ესე გავაკეთებ. მოგწონს ათია? მიხარია თუ მოგწონს? ცოტა გავაღიაოთ. ფერებს რასაც ვერ გაიგებთ, რა ტონი არის, აი ესე მკითხეთ, თორე ისო ხატავ და შეიძლება აი აქაც დავფაროთ ეს მონაკვეთი, რაც არ იგზის.
ეხა ამას კიდე ბევრი დამუშავება აჭირდება, ისე ზოგადად რო იცოდეთ და ალბათ მე რასაც ახლა ისეთ ცირა მონაკვეთში ვასწრებ და ვახერხებ, რომ გაწოდოთ. აუ ეხა თეთრი მჭირდება ძალიან კარგი. მოსწავლისო. თეთრი. ისე. შეურო ცოტა ცისფერს. კიდე თეთრს. ისე. ფოთმოყვითელ შეურო. და გავანათებ მონასტერის გუმბათს ეს. აქაც გავანათებ. ესე. აქაც გავანათებ. ხო, აი ამოვიდა უკვე. ახლა უფრო მეტ ყვითელს და თეთრს ავიღებ. ამასაც გავანათებ. ну что-то ჩამომივარდა, ასე თქვა, დამეღო პროპორცია, მაგრამ არ აღშავს ესე. ესე. და ახლა ახედა ცოტა ზემოდან, ახო. ეს ფოტო. ახლა შევქნათ წინ ეს კალავანი, ანუ ხრა შეურო წითელს. ამიტომ რადგანაც აგურები არის, ამიტომ ეს ტონალობა იქნება მთლიანობაში. აი ესე. ეს ტონალობა ცოტა უნდა გადავიდეს ირგვლივაც. ცოტა მოწითალო. ესე. აი აქ რაღაცა ვითომ გავუკვეველი გავაკეთოთ. და ცოტა გავაღიაოთ, ახლა შევიტანო სინათლე, ანუ ციტოს და ყვითელს შეურევ ერთმანეთში და ნარინჯისფერით ანუ ასე ვთქვათ, ამოვიღებ, ამოვიყვან. ეს. ახაცა რაღაცა ვითომ თავდება. ეს კი არის გავიარებული, მე ავიღებ წვრილ ფუნჯს. ცოტა აქაც უნდა სინათლე აი მონაკვეთში. ამიტომ ოდნა აქაც თეთრი და ყვითელით. არა, მეორე ესტონი არ ხდება. ისე ჯობია ისე დავტოვა. ანუ აქ თავხრიდან ავიღეთ მაშინ ყავისფერს ცითოს და აქ თავხრიდან ცოტას. ისე. ნახევარტონებით. ეს. მოკეთე. ეხლა ავიღებ წვრილ ფუნჯს. წვრილი ფუნჯი, წვრილი ფუნჯი, აი ჩემი წვრილი ფუნჯი, ავიღებ ნურს, ავიღებ წითელს, ავიღებ მუქტონს და ესე. მოქია სამისფერი. და უკვე გავაკეთებ აი ესე. აქაც ესე. აქ ნუ არ გამოჩდება. გადმოვინაცვლებ აქეთ მონაკვეთში. ესე. შემილია რა ცოტა დავშოთ. რაღაცნაირად გავარტ ას კონტური და მე რა უკვე ტონი დავადო ნახევარი ტონი. ესე. ცოტა უფრო დავხვეწავ. ესე, აქაც ანუ აქ ირგვლივ ფონსში გადავიყვან ახლა ამას. აქ რაღაცა აქვს თავისი ზოლები. აქაც შემილია გავუკეთო. აუ ეს არ არის ისეთი წვრილი ფუნჯი და ცოტა გარბის ხოლმე. ესე, ესე.
ანუ რაღაცა ესეც ფორმას მივცემ. ცოტა გავაცოცხლოთ ახლა სარკმელი. ნავიღებ თეთრს, ან იმას რაც თეთრისგან დარჩა. შევნა ცოტა ყვითელს. და და ბოლოს გავუკეთებ ყვითელ ჯვარს. და ყვითელ ჯვრამდე კიდე. აი, აქ ჭირდება. ესეთი მინიშნება. ესეთი მინიშნებები. ესე ამოვანათებ. ცოტა უდნა იქ გავაღიო ერთ მონაკვეთში. ესე. ესე. და ახლა უბრალოდ უკან არის ამოსაყვანი. აი ესე ხა აქ ცოტა ეს არ მომწონს ეს აქრო ესე როგორ. ამიტომ ასე ტონით გადავული. აა, ერთი თუ დავხედე, ხა ვიდგედა ცოტა სამოდან დავხედა. ესე აწია. ანუ მას ხა მე კიდე ჭირდება რაღაცეები და ფონზე მოცდები რომ გადავიდე უკან ცოტა რა. მეტად წინ ცოტა ამოვიყვან უფრო. რაღაცან აქ ეს ბუჩკი იქნება თუ აქ არის რაღაცა ხა. ქვეყანა ასეთ ბუჩკები მინიშნებებს გავაკეთებ, რო არის აქ ბუჩკები, ესე. ესე. გავანათებ ამასა ცოტა. რა ესე გავამთლიანებ ამ მონაკვეთს. აქ რაღაცა კიბეებიც არის, მაგრამ ეხა მოკეთ. და საბოლო თავიდან კიდე მიატონა ეს თეთრი ესეთი. აა, იასამის ფერში ვქმნი. და აქ უფრო მიცემ სივრცეს და უფრო წავიყვან, ანუ მე ამ ტონალობით უფრო ეს რო გაშრება, უფრო უკან ჩაიშრობს და უფრო უკან წავა. ესე. ხა შემიძლია გაუჩერებლი ხატო და ხატო, მაგრამ იმყოფინებ მოკლედ რაც არის. ეს არის მოკლედ დღევანდელი გაკვეთილი. ერთი წუთი შემოვატრიალოთ. რაღაცა შორიდან დავინახოთ. აი ესეთი მარტივი ეციუდური სტილის ხასიათი, ანუ ეციუდი ნიშნავს, როდესაც უბრალოდ არის მონასმის დონეზე შესრულებული მარტივი ნამუშევარი, მაგრამ სიმარტივეშიც არის როგორ თქვა ახლა, კარგი რაღაცები. ალბათ კონცით ველი ნამუშევრებს ვინც ახატავთ და ვისაც გაინტერესებთ უფრო მარტივი კონსტრუქციის, ძალიან მარტივი კონსტრუქციის შემიძლია გავაკეთო ან ფანქრით ჩანახატები რამოდენიმე, ან ისო ფერში დავხატოთ რამე. აბა ყოველს ბედნიერ დღეს გისურვებთ, ნახვამდის დროებით.